ატომური რიცხვი, რომელიც Z-ით აღინიშნება, წარმოადგენს პროტონების რაოდენობას ბირთვში და მოდი ნახოთ ახლა ესე იგი ეს არის რაღაცა ელემენტი ერთზოთ ამ შემთხვევაში წალბადი და ატომური რიცხვი Z არის აი აქ აღნიშნული ზემოთ აღწერია ხოლმე როგორც წესი და თან შეიძლება თუმცა მიღწეთ, რომ ყოველთვის არის რაღაც ნატურალური რიცხვი, იმიტომ რომ რაოდენობაა პროტონების, ამიტომ რაღაც ამთელი რაღაცა არასდროს არ იქნება. მე თავიდან ეგრე მივახსოვრობდი ხოლმე. და ეს არის პროტონების რაოდენობა. ესე იგი, შეიძლება თქვა, რომ წყალბადში არის ერთი პროტონი და სწორედ რეალურად ეგაა წყალბადში, არა რომ ერთი პროტონია. და გარდა ამისა, ატომური რიცხვი ასე არის, ელექტრონების რაოდენობა, ოღონდ ნეიტრალურ ატომში. იმიტომ რომ ნეიტრალურ ატომში ჯამური მუხტი არის 0, რადგან პროტონების მუხტს ანეიტრალებს ელექტრონების მუხტი, იმიტომ რომ პროტონებს აქვთ დადებითი მუხტი და ელექტრონებს აქვთ უარყოფითი მუხტი. ანუ რომ ამდგა და დაхваზო წყალბადი, ხო, ასე გამოიყურება დაახლოებით. ან პრინციპში, მოდი, პირكتვის ამ რომ ავიღო ბირთვი, რომელიც ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი პროტონია, იმიტომ რომ ერთი პროტონისგან შედგება წყალბადი და მის გარშემო mozdravi elektroni tsunda aviqo, itomarom neutralor atomze saubrop. Mašin zalen gamartivebuli da ubralo Boris modeli, ikneba ai aseti, a tsota avatsile. Modi modi da da vetsdebi davamtkhuo, ai ese jobia. Sodaz guaks atomi, romolsats aks tavisi birtu inte, romlis garšemots pozraobs elektroni. Sinamduloši ase ar gamoiqureba atomi. Magram kargi miakhloeba iqo tavistroze da rotsav stavlobt magistvisats zalen kargi miakhloeba da amas etsodeba protiumi ушно оwebjaremors protyumi esaris ts'albadis atomi romansats gaachnia kholod 1 protoni da ts'khadia ts'albadis idea garis rom 1 protoni unda k'ondest da meti araferi magram birtvi protonis garda araferi aks da 1 elektron. akhla izotopebze gadavidet modi imitom rom izotopira aris ts'avik'tkhodjier 1 elementis shesabamisi atomebi anu 1 elementis atomebi upro martibad rom otkvat ts'anabari atomuri ritskhvit anu romotsa birtvebshi нейтроნების განცხოვებული რაოდენობებია. ესე იგი განცხოვებული მასები აქვს ამათ. ახლა ეს რაას ნიშნავს? ატომური რიცხვი არის განსაზღვრული იმით, რამდენი პროტონი არის ბირთვში ამ კონკრეტული ელემენტის, ხო, ამ კონკრეტული ატომის, მაგრამ ისე ელემენტებს საუბრობთ. მაგრამ შესაძლებელია მასები განცხოვდებოდეს ერთი და იმავე ელემენტის სხვადასხვა ატომისტვის. აიღოთ მოდი შეთხოვე, როცა გვაქვს მოდი ისე ჯერ დავხაზავთ ორბიტას እና ხრობით ასე ვიზამთ, თოლაც აქვს ელექტრონი. ეს არის ჩვენი ორბიტა და ცენტრი გვაქვს ბირთვი, თავის დაデვითი მოხდით, მაგრამ გარდა ამისა, კიდევ გვაქვს ნეიტრონი. ნეიტრონს もhti არ გააჩნია, ვიცით ეგ, მაგრამ ესეც არის ძალბადი, იმიტომ რომ პროტონის რაოდენობა ახაც არის მხოლოდ 1 პროტონის რაოდენობა და ამ იზოტოპს ეს არის ეს არის იზოტოპი, როგორც ვთქვით, ეწოდება დეიტერიუმი. ასე იგი, ეს არის დეიტერიუმი, რომელიც არის წყალბადის איזოტოპი, რეალურად წყალბადია, მაგრამ ბირთვი აქვს ერთი ნეიტრონი. და კიდევ ერთი איזოტოპი აქვს წყალბადის, მოდი, ეგეც გავიცნოთ. მოუხერხებლად ვაკეთებ ამას. საუკეთესო ტაქტიკა შეიძლება საინტერესო რომელია. როგორც შანსი შეიძლება აი ეს იყოს. სადაც გვაქვს, ესე იგი, მოდავარქოთ ჯერ სახელი, ეს არის ტრიტიუმი, შეიძლება ტრიტიუმი მადაც შეგხვდეთ, მაგრამ ტრიტიუმი არის. სადაც გხვდება, ისევ ერთი პროტონი, იმიტომ რომ წყალბადზეა საუბარი. და ორი ნეიტრონი ბირთში. ესე იგი, ხვდებით რომ რადგან ნეიტრონების რაოდენობა განსხვავებულია, მასებიც იქნება ამათთან განსხვავებული, ხო? ახლა, რაღაცა აგნიშნები არსებობს იმისთვის, რომ გავარჩიოთ ერთმანეთისგან, ანუ ჩავწეროთ მოკლედ და მარტივად და გავარჩიოთ ერთმანეთისგან მოცემული ელემენტის איזოტოპები. და ნუ, ერთზოთ ვიცით რომ წყალბადის აგნიშნა ზოგადად არის H და იმისთვის რომ მიუთითოთ მისი ატომური რიცხვი რომელიც დაკავშირებული არის პროტონების რაოდენობასთან. მარცხნივ ქვემოთ წert ინდექსად. ამ რიცხვს და ეს არის ამ შემთხვევაში 1 და ეს არ შეიცვლება, ეს არის 1. ხოლო მარცხნივ ზემოთ წert უკვე არა ატომური რიცხვს, არამედ მასური რიცხვს და მოდი მოდი განმარტოთ ჯერ რა არის? მასური რიცხვი არის პროტონების და ნეიტრონების ჯამური რაოდენობა ბირთში. ანუ ეს CD-დრომ აღნიშნოთ 10, მოდი თავის ფერითაც. вот это 10 романшно SSD де, это იქნება Z-ს, ანუ პროტონების რაოდენობას დამოტებული N, რაც არის нейтроნების რაოდენობა. და ну, протийუმისთვის ეს იქნება 1, ხო? 1 იქნება, итьტომ რომ холот гоакс биртში проტონი და მეტი араფერე, ესე იგი ამ შემთხვევაში A არის 1, მაგრამ მეორე изотопზე თუ გადავალთ, ისо და ისო სწადია დარჩება ატომური რიცხვა და 1, итьტომ რომ პროტონი არის 1, ძალბოში მთელი ideia ეგა. მაგრამ უკვე გვაქვს ნეიტრონი ერთი ცალი. ესე იგი, ერთ პროტონს უნდა დაუმატო ერთი ნეიტრონი, ანუ Z არის 1, ერთი პროტონის გამო, N არის 1, ერთი ნეიტრონის გამო და A ამ შემთხვევაში გამოდის 2. ესე იგი, ამისი ატომური რიცხვი არის 2. და, ну, ახ უკვე ხვდებით რაც იქნება ესე იგი, გვაქვს ტრიტიუმი, ისევ ის წარმოადგენს. თალბაც ისევ მისი ატომური რიცხვი არის 1, მაგრამ მისი მასური რიცხვი იქნება 3, იმიტომ რომ გვაქვს ერთი პროტონი და ორი ნეიტრონი. მოდი ამასთან, так აღშილებული 1 2 მაგალითიც გავაკეთოთ, ცოტა უფრო გავიცაფოთ თამაში. მაგალითად გვაქვს მაგალითად გვაქვს ნახშირბად 12 და მოცემული გვაქვს რომ აი ზემო 12 აწერია, რაც მასური რიცხვი 12-ეს იგი და ქვემოთ გვაქვს 6, რაც ნიშნავს რომ მისი ატომური რიცხვი არის 6. ახლა აქედან რა ინფორმაციის გამოტანა შეგვიძლია? ანუ აი რამდენი რა გააჩნია? ამას მოდი დავფიქრდეთ. Ну, პირველ რიგში უნდა გავხსენოთ რომ 6, რომელიც არის ატომური რიცხვი, გვევნება პროტონების რაოდენობა, ესე იგი გვაქვს 6 წალი პროტონი. ახლა ელექტრონების რაოდენობა თუ მაინტერესებს, ვიცი რომ რადგან ნეიტრალურ ატომზე ატომზე მაქვს საუბარი, რამდენი პროტონიც არის, იქნება იმდენი ელექტრონიც, ხო? ესე იგი, მექნება მაგდენივე ელექტრონი და ბოლოს, გავიხსენოთ გამოსახულება, მასური რიცხვი არის ატომური რიცხვის დამატებული ნეიტრონების რიცხვი. ანუ თუ მაინტერესებს n რამდენია, უბრალოდ ატომური რიცხვის უნდა გამოვაკლოთ z და ეს რა არის? ატომური რიცხვი ამ შემთხვევაში а упросторяд масури რიცხვი, масури რიცხვის უნდა გამოაკლო ატომური რიცხვი, ხო? масури რიცხვი გვაქვს 12, ესე იგი, 12-ს უნდა გამოვაკლო ატომური რიცხვი, რომელიც არის 6 და დაგრჩება 6. ანუ გამოდის რომ გვაქვს 6 нейтроნი. ახლა თუ ავიღე მე ნახშირბადის איזოტოპი თუ ავიღე ნახშირბადის איזოტოპი, ანუ ნახშირბადი 13 მაშინ რა ხდება? ну, ჩადიავ ინარჩუნებთ ისე ატომური რიცხვის, ანუ ისე გვაქვს 6 პროტონი, ელემენტს კონ პროტონების რაოდენობაგან მარტოს განსაზღვრავს. და რადგან ნეიტრალურ ატომზე ვსაუბრობთ, ექვსი ელექტრონი გექნება ისევ და თუ გვინდა ვიპოვოთ რისი ტოლი არის აა რისი ტოლი არის ნეიტრონების რაოდენობა, მაშინ მასური რიცხვის რომელიც არის 13, უნდა გამოვაკლოთ. ანუ მე მდი ფერებითაც გავაკეთებoverlineმ კოდირებას. მასური რიცხვის უნდა გამოვაკლოთ ატომური რიცხვი. და მივიღებთ ნეიტრონების რიცხვს, რომელიც ამ შემთხვევაში არის 7. ესე იგი, აქ აქვს 7 ნეიტრონი. და ხშირად როცა უნდათ ხოლმე რომ ჩაწერონ izotopi, არ ამხოლოდ ასე წერენ, აი სიტყვirat თუნდაც დაწერა წერენ ნახშირბად და რა izotop-ებსაც არის საუბარი, იმ რიცხვს მიუწერენ ტირეთს ამ შემთხვევაში 13. ნუ ეს antileandef-ის იყოს შეიძლება ეგენი ერთმანეთში, მაგრამ იდეა схვდებით, ხო? აი ინგლისურად მახსოვს რომ hyphen-ი ხოა, მაგრამ ქართულად ტირეთს ვდებ შე არ ვიცი. ესე იგი, შეგვიძლია ახლა შევწუროთ არ არ ამხოლოდ სიმბოლოზე, არამედ ციტყიერადაც და რიცხვით შეგვიძლია მიუერთოთ რა იზოტოპზე საუბრობთ. და მოდი ერთი მაგალითიც გავაკეთოთ პარემ. თქვა თუ აქვს ურანი. ვიცით რომ 235-ი ა მასური რიცხვი და 92 არის ატომური რიცხვი. ეს მეუბნება იმას, რომ ატომების რა, უფრო სწორად, პროტონების რაოდენობა იქნება 92, ესე იგი მაგნედი პროტონი გვაქვს და ამდენივე გვექნება ელექტრონი. უნდა ნიუე ელექტრონი და თუ გვაინტერესებს რამდენი ნეიტრონია 235-ს უნდა გამოვაკლოთ 82 რაც უდრის 153-ს ანუ ესე იგი გვაქვს 153 ნეიტრონი